მოგესალმებით მეგობრებო, დაგებრუნდათ ისევ გიორგი წამალაძე, აბა როგორ ხართ? დღეს ჩვენ ისევ ეფუტბოლს გადავიღებ ყველა შემტევით ჩელენჯს. უკვე მეოთხე ვიდეოა და მეოთხე თამაში და იმედია მოვიგებთ, დავიღალე, სულ ვაგებთ მეგობრებო. ხან ფრე, წინა ფრე მორჩა. მიკარეებით მოვიგე და აი ღადაო, ანუ რა ვიცი რა. იმედია მოვიგებთ. დაიწყო თამაში, წავიდა. გაჭედა, ძალიან გაჭედა. გალაგა თამაშმა მაგარი. ჰარი კეინი, კოლომოანი, აუ რა დებილია ეს კოლომოანი. გაატაროს რა. მისდიოდა ელინგს. ოსიმენი რა ხდება რა? ძალიან ჭედავს. მიქაუტაძე, დემბელე, დემბელე მიდი არა ორი ფეხბურთელი ყავდა ვერაფერს ვერ იზავდა ეხლა. ჩემი კაი ძალიან ჭედავს რა. ნიკოლა ჯექსონი. ლუკაკუ, ვაიმე ძალიან გაიგდო. ლუკაკუ, მორატა. მორატა, კარგი პასი მიქაუტაძე. პასი ოსიმენი, რა ხდება ჩემი კაი რა. ნახე, მე როცა ბურთს ვიღებ, მაშინ ჭედავს რა, დავიღალე რა. დემბელე, მიქაუტაძე. კარგი პასი, რონალდო. მარტინესი, მიდი მარტინეს. ვა, ხელი მივარტყი, ვა. წყალი უნდა თამელია, ჭიქა უნდა ამიღო მეგობრებო. ჭიქა უნდა ამიღო და ხელი ავარტყი. ვის მოგვსვლიათ ეგრე დაწერეთ კომენტარებში. კარგი არის მორატა, რონალდო, მიდი! აუ, რას აკეთებს რა? ვაიმე, მიდი, არა. ჩემი კაი, დავიღალე, მალე წაარცვით ბურთი რა. მიდი, არა, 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 არა. ოსიმენი. მიქაუტაძე. სად აკეთებს მიქაუტაძე კაი რამეს? არა, ვაიმე, მორატა მიდი რა. არა, საღო. კარგი არის ოსიმენი, მორატაზე, მორატა პასი რონალდო, მარტინეზი. მარტო, აი, რა გააკეთა ჩემ მეკარეები თუ არ გჯობნეთ ფეხბურთში, რა ვიცი რა. მეკარეებით მოვიდა, შემტევებით ვერ ვიგებ. გოლი მგონი, არა. არა, არა, არა. მიდი წაართვი, დემბელე, მიდი, კარგია, ოსიმენი. კარგი პასი, მარტინეზი. კოლომუანი, მიდი რა. კუთხური. მოდით. კოლომუანი, მარტინეზი, ჰარი კეინზე კარგი გათამაშება, დარტყმა და არა! აუ, მეხადავებით, კაი რა. ნახე, უნდა ჩამეხვიანე, ესე დამერტყა და ის ჩველი რო არა გოლი იყო. აუ, კიდე ეგრე გავათამაშოთ, რა თქმა უნდა, ორი კაცი მოვიდეს.. სად გავაკეთე პასი? მარტინეზ მივეცი. ო! მიქა, მიდი მიქა! დარტყმა შენი! ო მეკარეები სულ იღებენ ყველაფერს, ავიღალე. ოხ, რა გავაკეთე? ორი კაცი, მოდით მალე ეხა. გავიდა დრო. სად მიმთავრა რა? ანუ ვერა ეს საჯი კარგად? კაი, მეორე ტაიმი მაინც ჩვენია ბურთი. მიდი რა. კეინ, რას აკეთებ? კიდევ კაი კოლომუანმა თუ იმან იაქტიურა რა, რა ხდება? ჩემი ვერავინ ვერ თამაშობს. დავიღალე მეგობრებო ძალიან. კარგია, ნიკოლა ჯექსონი, კრისტიანო რონალდო, მიდი, მიქა, მიქა, გიორგი მიქაუტაძე! ქართველი თუ დაგეხმარება მხოლოდ რონალდოს რა პასი და მიქა, ქართველი ფეხბურთელი, ვარსკვლავი, აბა რა 1-0. ხო ვამბობდი რომ აი მიქაუტაძე ალბათ ერთ გოლს გაიტანს თქო. იდი! რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა ორი დაცვა. ჰალანდი. ჰალანდი ვერ დაარტყა სამწუხაროდ წეღან. ნიკოლა ჯექსონი, რა კაი პასი ოსიმენი. რონალდო რა კარგი პასი, მაგრამ ეწვი ვაგრძელებთ მეგობრებო ვიდეოს. აბა რა, ვიგებთ მეგობრებო. რა თქმა უნდა დაცვაში ყველა დაცვა. იმიტომ რომ მეკარე ხო არ გვყავს, ნუ ბანძი მეკარე გვყავს, ლუკაკუ გვყავს კარში და ამიტომ დაცვა მალე. ცოტა დროც უნდა გავიყვანოთ, ცოტა. რონალდო, მიქაუტაძე შეაგდე, მიდი. კიდე მიქა. ვაიმე მცელი! გოლ! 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 2-0! ეს ჩელენჯიც მე მგონი იხურება! გოლ! ერლინგ ბრაუთ ჰოლანდი, ეს კი გიორგი მიქაუტაძეს დამსახურება! გოლ! აბა რა, მეგობრებო! ეს ჩელენჯიც იხურება მე მგონი. ვაიმე, მიდი. კიდე მიდი. რონალდოს ეკუთვნის, კარგად ითამაშა რაღაც დღეს, ცოტა. კარგად ითამაშა და 3-0! ესე თუ შეგეძლოთ რა დაგემართათ აბა სამ თამაშში. გოლ! 3-0 მეგობრებო, ყველაფერი სრულდება, მოვიგეთ. და ეგ არის მოშა ყველაფერი დამთავრდა. აბა რა! ოსიმენი, რონალდო არა უშავს. დემბელე, ჰალანდი, რონალდო, კიდევ ერთი გოლი. და 4-0, ყველაფერი სრულდება. ყველაფერი სრულდება და მოვიგეთ. აქვე გეტყვი, რომ დალაიქოთ ვიდეო და გამოიწეროთ არხი. და სიჯის არხიც. აბა რა, ბიჭო. მიდი ლუკაკუ. არა, რა გააკეთა? ეს მაინც გადავრჩეთ. რონალდო, მიქა, მიდი, არა. რა არის? ჩვენზეა ჯარიმა? აიმე რა პასი გააკეთა? საღოლ კეინ ეს ო! კარგი გადაგდებაც იყო. არა, არა, მთავარია არ დაარტყან. ვაიმე, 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 არა უშავს. არა უშავს 4-1 მაინც ვიგებთ, არა უშავს კაცო. პირიქით გაიტანონ თუ უნდა. 4-1-ია და. ვა, ოხ, შენი. ოსიმენმა ყვითელი ბარათი აიღო. ვაიმე! ეს რო წამერთვა ეხა. არა, არა, აღარ. გამოიტანეთ, გადააგდეთ და ეგ არის დასასრული. მეგობრებო, გემშვიდობებით ნახვამდის, დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ და არხი დროებით.